მშვიდობის. უცნობი მუსიკა მოგესალმებათ მაგთი კლუბიდან. მე გახლავთ ვარ კახათოლორდავა, ჯენტლმენი, ჩემს მარცხნივ გახლავთ უცნობი მუსიკის კიდევ ერთი წამყვანი და ჩემი კოლეგა გია ხადური, ხოლო ბატონი ჩემს მარჯვნივ გახლავთ ჩვენი სტუმარი, უცნობი მუსიკის პირველი სტუმარი, ბატონი რეზო კიკნაძე, კომპოზიტორი, მუსიკოსი. სანამ გადაცემას დავიწყებთ, უფრო მომეცით ერთი პატარა ციტატა წაგიკითხოთ. ეს სიტყვები, ეს განცხადება უფრო სწორედ, შვეიცარიის სამეფო მუსიკალურმა აკადემიამ 2007 წელს გამოაქვეყნა, მას შემდეგ რაც სამეფო აკადემიის წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ წლის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მუსიკალური პრიზი, პოლარი, გადაეცათ იმ ორი მუსიკოსთვის, ვისაც ეს პრიზები იმ წელს გადასცეს. 2007 წლის პოლარი გადაეცემა ამერიკელ კომპოზიტორ სტივ რაიხს, მისი უნიკალური უნარისათვის, განმეორებადი მუსიკალური ფრაზების, კანონიკური ტექნიკის და მუსიკალური მასალის მინიმალური ვარიაციების მეშვეობით შექმნას ტონალური სილამაზის სავსე უნიკალური მუსიკალური სამყარო. სხვადასხვა მუსიკალური ტრადიციების გავლენით მან მოახერხა რწმენის, სოციალური თემატიკის და ფილოსოფიური საკითხების ინკორპორირება თავის ჰიპნოტურად მომნუსხმან მუსიკაში. მუსიკაში, რომელმაც ყველა ჟანრის მუსიკოსზე და მუსიკაზე მოახდინა ზეგავლენა. დღეს უცნობი მუსიკა სტივ რაიხზე და ამერიკულ მინიმალიზმზე ისაუბრებს. იქნება თუ დავიწყებთ მინიმალიზმის ზოგადი მიმოხილვით, ალბათ თუ შევეხებით ძირითად საკითხებს, ვინაიდან ეს საკმაოდ ფართო თემაა, უბრალოდ იმისთვის, რომ მოვნიშნოთ ის ეპოქა, რა დროსაც სტივ რაიხს უხდებოდა, რა დროსაც სტივ რაიხმა თავისი კარიერა დაიწყო. ძნელი სათქმელია, მაგრამ სათქმელია. რა ურთიერთობაში არის ხოლმე ხელოვანი თავისი ეპოქასთან, საერთოდ თავისი ეპოქის ტექნოლოგიურ იქნება ესთეტიკურ თუ პოლიტიკურ სიტუაციასთან. რაიხი ამ შემთხვევაში გამონაკლისი არ არის, ამ თვალსაზრისით ეს ყველა ხელოვანის რაღაცნაირად ბედს განაპირობებს, ბედს ესთეტიკურსაც და პიროვნულსაც, მაგრამ რაღაცნაირად გამონაკლისიც არის, როგორ შეუძლია მას დანარჩენ მის გარშემო არსებულ მუსიკაში მოძებნოს ის, რაც მისი მუსიკისთვის აღმოჩნდება მართლა გადამწყვეტი, რისთვისაც შეიძლება ეს პრიზიც მიიღოს. და სრულიად შეგნებულად და მსუბუქად და რაც თავი დამაჯერებლად თქვას უარი უზარმაზარ მემკვიდრეობაზე, მუსიკალურზე, რომელიც მის კონკრეტულ შემთხვევაში ბახის მერე და დებიუსიმდე ამდენ საუკუნეს მოიცავს. ეს არის მისი უნიკალური ნიჭიც, ძალიან დამაჯერებელი ესთეტიკური პოსტულატიც, უკრედოც და შედეგს თუ მოვისმენთ, თუ ნახავთ, რაღაც მე მგონი ერთ-ერთი მიღწევა შემოქმედის რაღაცებზე, რაღაც ტვირთისგან თავისგან თავისუფლების. სხვათაშორის ეს დამახასიათებელია ამერიკული მუსიკალური კულტურისთვის საერთოდ, რომელიც არ არიან დადრგუნული ამ მრავალსაუკუნოვანი ტრადიციებით და აბსოლუტურად გახსნილები არიან ნებისმიერი ინოვაციისთვის. თანაც ჩემს აზრით აქ მნიშვნელოვანი იყო კიდე ის მომენტი, რომ საერთოდ ეს აკადემიური მუსიკა ევროპული
ელიტარული მუსიკა იყო და ელიტარული საზოგადოების კეთდება და ყოველთვის მაშორც ამერიკაში ეს ყოველთვის ქვედაფენებიდან მოდიოდა. შესაბამისად ამ ეგრეთ წოდებული ბექგრაუნდის მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკული მუსიკაში. თვითონ რაიხი ესეთ რაღაცას იძახის, რომ ის გაემიჩნა გარკვეულწილად ამ ევროპელ კომპოზიტორებს ომის შემდეგ, რომელთაც მოქონდათ ეს დეპრესიული მდგომარეობა ეს პოსტომის პერიოდში, ანუ ვენური ენგსტ, როგორც ახდენენ, როგორც თვითონ ეძახის, ანუ ეს არის რაღაც რისხვიანი და დეპრესიული მუსიკა და ეს ლოგიკური იყო თვითონ ის, იმიტომ რომ კადილაკების, კაბრიოლეტი კადილაკების, როკენროლის და ჰამბურგერების ეპოქაში პერიოდში ამერიკაში შეუძლებელი იქნებოდა ესეთი მუსიკა ვერ გაკეთებინა, ის იქნებოდა ლებდა ტყუილი. ეს ძალიან ძალიან სწორი შენიშვნა არის, მაგრამ მე მაინც მინდა რომ ჯერჯერობით დაუბრუნდეთ ამერიკულ მინიმალიზმს, ვინაიდან მიუხედავად იმ პროტესტისა, რასაც ამერიკელი მინიმალისტი კომპოზიტორები და მე აბსოლუტურად ძალიან კარგად მესმის, რატომაც გამოთქვამენ ესენი ამ პროტესტს, ვინაიდან მათ არ უნდათ რომ და არც არავის არ უნდა, არც დიდ არტ და რომ და რომ რაღაცა იმ ჩარჩოებში იჯდეთ, სადაც ის სადაც მას უფრო მეტი გაქანების საშუალება არ მიეცემა, მაგრამ სტივ რაიხი, ტერი რაილი, ლამონტ იანგი, ჯონ ადამსი, დღესდღეობით ფილიპ გლასი, რა თქმა უნდა, რომელიც ყველა ჯიუტად მოიხსენიებიან, როგორც მინიმალისტი კომპოზიტორები. მუსიკასთან მიმართებაში და პირველად სიტყვა მინიმალიზმი იხმარა მაიკ ნაიმანმა 1968 წელს. მაიკ ნაიმანი ბრიტანელი კომპოზიტორი გახლავთ. პოტენციურის ის არის პიტერ გრინევეის ნობელი, აგრეთვე ინგლისელი რეჟისორის ყველაზე მნიშვნელოვანი ფილმების კომპოზიტორი. და მან ესეთი რამ თქვა, რაც მე მგონი რომ ესეთი ნიშანდობლივი რამაა, რომ მინიმალიზმი ბევრად უფრო ფართო ცნებაა, ვიდრე ადამიანებს მიაჩნიათ. ის მოიცავს მინიმალური მასალის მეშვეობით შექმნილ ნებისმიერი სახის მუსიკას, ნაწარმოებს, რომლებიც რამოდენიმე ნოტის გარშემო იგებენ, ნაწარმოებს, რომლებიც რამოდენიმე ტექსტის სახით არსებულ ფრაზას მოიხმარს, ნაწარმოებს, რომლებიც იქნება რიცხობრივად შეზღუდული ინსტრუმენტებისათვის, მათ შორის ციმბალების, ველოსიპედის ბორბლებისა, ვისკის ჭიქების გამოყენებით. მინიმალიზმი მოიცავს დიდი ხნის განმავლობაში შენარჩუნებულ ერთ ელექტრონულ ტონზე აგებულ მუსიკას, ან ნაწარმოებს, სადაც გამოყენებულია ჩაწერილი ხმები, დინარის ან ნაკადულის, აგრეთვე დაუსრულებელ წრეში მოძრავ მუსიკას, რომელიც ძალიან დიდ ხანს ანდომებს ერთ საუნდიდან მეორეზე გადასვლას, მუსიკას, რომელიც ანელებს ტემპს სუჩი 2-3 ნოტამდე და ასე შემდეგ. მოგლეთ ვახსენებდი ერთი ორ ტექნიკას, რომელსაც ვაფასებ სტივ რაიხთან, სწორედ იმიტომ, რომ ეს ტექნიკა მისი მოგონილი კი არ არის, მაგრამ მასთან რაღაც საოცარი დამაჯერებლობით და ახალი კომბინაციით, ახალ კომბინაციაში იყრის თავს. ერთი არის 40 წლებში პიარ შეფერის მოგონილი თუ აღმოჩენილი, მე რომელსაც დაერქვა ლუპ. ეს არის ჩოლური ყულფი. წრეთ შეგროლი ყულფი, ყულფი შეგროლი. ეს პირი როცა ფირი შემოვიდა, მაშინ გახდა ეს თორე. მანამდე, სანამ პიერ შეფერი ფირფიტაზე მუშაობდა, ეს იყო უბრალოდ ნაკაწრის საშუალებით დაკეტილი ჩაკეტილი ყულფი. ჩაკეტილი არხი. რომელიც აი ეს განმეორებადობა, რომელიც მუსიკას საერთოდ ახასიათებს, როგორც form building this element formis შესაქმნელ თავარი ელემენტი გამეორება აქ ხდება ზუსტ გამეორებად, რომელიც რამდენიმე გამეორების შემდეგ უკვე სულ სხვანაირ აღარ იწევს იმის აღქმას, რომ რაღაცა მეორდება. ეს ჩვეულებრივი ოსტანატო არ არის, ეს არის ზუსტად იმნაირად გამეორებული რაღაც, რაც მე 20-30 გამეორების შემდეგ ყოფს მოკლეა მაინც უკვე სულ სხვა მუსიკალურ სახეს ბადებს. ესეთი რამე სტივ რაიხმაც ესე არ აიღო, ზუსტი გამეორება მასთან არ არის, ზუსტი ლუპი. თუმცა ხანდახან სწორედაც რომ არის. ოღონდ ამ ლუპს უცბად გაჩნდება ხოლმე ეს ლუპი ერთხმიანი რაღაცა სტრუქტურა კი არ არის, ერთხმიანი ნაგებობა ან ერთხმიანი სხეული, არამედ თურმე ორია, რომელიც ჯერ დროში ერთდროულად სანამ მოქმედებს, არც კი ჩანს რომ ორია. როგორც კი იწყება მათი აი ეს ფეიზინგი, ეს მეორე ანუ სინქრონიზაცია სრულდება, ამაზე ჩვენ საუბრები საუბრობ. თვითონ ამბობს, რომ ეს რა თქმა უნდა კანონია და კანონის ტექნიკა, რომელიც აი ძველ მუსიკაში, რენესანსის მუსიკაში და მე არის ესეთი მოსაზრება, რომ შემთხვევით აღმოჩენილი ტექნიკა არის ეს, ინდროინდელი ტექნიკა. მას ჰქონდა
ვოლანსეკის მაგნიტოფონი პირველი რომელიც უყიდია და ეს ტექნიკა თურმე არ იყო ესეთი ხარისხი რომ ორი ერთი და იგივე რაღაცა რომ დაგეკრა იდენტურად ყოფილა ანალოგური ტექნიკა არაზოს არ ყოფილა ეგეთი ხარისხი რომ მართლა იდენტურად დაეკრა მეორე ჩემთვის ფასდაუდებელი ღირებულების არის მის შემოქმედებაში თორე ეს ფეიზინგის ტექნიკა რომელიც მართლა ხო კანონური ტექნიკი პოლიფონიური ტექნიკის ერთ-ერთი ჩვეულებრივი რაღაცა რაც არის კანონი უცბად აყავს აი ესეთი კონტინუი რა ქვია უცხეთად ცვალებადი რაღაც სხეულის ქსოვილის რანგში ანუ მუსიკა რომელიც პროცესში აკეთებს თავის თავს რომელიც აგრეთვე ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამახასიათებელია და რამდენი მინიმალიზმიც არ უნდა უძახოთ და მინიმალურ მინიმალიზმისთვის დამახასიათებელი ატრიბუტებით რომ შევამკოთ ეს მუსიკა ჩემთვის არის ყოველთ აი ესეთი მდინარე როგორც ბახის ძალიან ხშირად მინიმალიზმი ასოცირდება რაღაცა გარკვეულ მექანიკურობასთან, ან სინამდვილეში მე ეს მუსიკა, ყოველ შემთხვევაში ვინაიდან ჩვენ დღეს ტიპ რაიხზევს საუბრობ, ძალიან შორსა მექანიკურობისგან. იმდენად შორსა, რომ წარმოუდგენლად შორსა სინამდვილეში მისი ყურადღებით სმენას მოაქვს ერთი რამ, რომ თქვენი თვითონ ახერხებს იმ რაღაცა მუსიკალური პატარა პატერნების გენერირებას, რომელიც შემდგომში თუ ყურადღებით უსმენ, გაძლევს და რაღაცა იმ შთაბეჭდილებას გიქმნის, რომ კომპოზიტორთან ერთად შესაძლებელია შენ ხარი მუსიკის ავტორი, რომელსაც უსმენ და ალბათ სწორედ ეს არის ეს რაღაცა ინტერაქტიულობა, რაც ამდენად საინტერესო ხდის სტივ რაიხის მუსიკას. პირველი არქის დოკუმენტური ფილმების სტუდია წარმოგიდგენთ. 45.157.984 მანეთი. 52.000 კვადრატული მეტრი. 1300 კარი. 4000 ფანჯარა. ნაგებობა, რომელიც ტაძრის ნანგრევებზე აშენდა. რატომ დაინტერესდა ავსტრიის კანცლერი დარბაზის პარკეთით? ვინ ააშენა შენობა, რომელშიც ქვეყნის ბედი წყდება და რომლის ირგვლივაც ჩვენი ისტორია იქმნება. 2 ნოემბერს 23 საათზე ნახეთ ლევან ადამიანის და მანანა ხიდაშელის ფილმი საქართველოს პარლამენტი. ყველას შეუძლია საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაცია.
იგი და ისეთი აუდიტორია მომეფიქრებინა, ბატონ რამაზ ჩხიკვაძეს რომ მოეწონებოდა. ეგეთები იყვნენ სხვა შეიძლება ხორავაგოძეში. რამაზ მოყევი რა გურამიზე. ხულიგანი იყო რამაზ ჩხიკვაძე. რა ხდება ბატონო ჩემო, რუსებს უვიყავ, დროზე გაიგებ. დაჯექი, გენაცვალე, დაჯექი, შენი კი არა, ნატაშა თავი აღარა. И тут Наташа. И Наташа тут дихас вернулась. Чудо бы батно рамас. რაიხის ალბათ ყველაზე კაი თვისება მაინც ის არის რომ ყველაფერთან ერთად რა თქმა უნდა რომ ის გამომგონებელიცა ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ის ის და მაგათ შეგვიძლია და მნიშვნელოვანია საუბარი რომ თავის დროზე როგორც კი მან გააკეთა it's gonna rain და ალბათ ძალიან კარგი იქნება თუ ახსნით რა ნაწარმოებია ეს სრულიად შემთხვევით ძალიან მნიშვნელოვანია მე მგონი ალბათ შეიძლება საუბრო მანეზე უკეთესი იქნება რეალურად ეს არის ბაპტისტი მგდველი იყო თორე ძმა ვოლტერი რომელზეც უთხრეს მას რომ საინტერესო ხმა აქვს და მიდი ჩაწერე. ხო, საინტერესო ხმა აქვს მეუბნება და მან ჩაწერა. სამფრანცისკოში ხდებოდა. სამფრანცისკოში ხდებოდა, სხვათაშორის მანამდე ის უკვე აკეთებდა, ანუ ტაქსის ძღოლად მუშაობდა, ის მან გადაწყვიტა რომ არ გამხდარიყო აკადემიური კომპოზიტორი და ყველა ხმებს იწერდა კარების მიჯახუნების, რაღაც კლიენტებს ერთმანეთი კამათის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მან სანამ ეს ფეიზინგამდე მივიდა და მანამდე უკვე ჩაწერი დალოპული ჰქონდა მას. ეს მისი ხმა ძმაულტორის და შემდგომში, როდესაც მან გააკეთა ეს ფეიზიკის საშუალებით, როდესაც აი გადასვლებისგან უწყვეტი პროცესი ხდებოდა ეს მუსიკის განვითარებაში და გააორმაგა, გაოთხმაგა და ესეთ რაღაცას იძახის, რომ გარდა წმინდა მუსიკალური ფაქტორებისა, უკვე იქნება ეს ატმოსფერო, რაც იკოთებოდა ამ ძმაულტორის ლაპარაკებში, სამყაროს დასასრულს, ანუ მართვადი ქაოსი შეიქმნა სწორედ აი ამ გამრავლების ხმებით. ანუ უშუალოდ ეს არ იყო განყენებული მუსიკა, ან მუსიკალური ექსპერიმენტი, რომელიც თავის თავში არის ჩაკეტილი და არავითარი კავშირი აქვს რეალობასთან, უბრალოდ ეს იყო იმის არეკვლა, რაც მან მოისმინა აი ამ ძმა ვოლტერის ქადაგებიდან. თვითონ ეძახეს, რომ მე ვარ უკვე იმ თაობის კომპოზიტორი, რომელიც გაიზარდა ჩანაწერებზე და არა ცოცხალ კონცერტებზე. კი, რა თქმა უნდა, და როცა ჩაწერილი ფიქსირებული საუნდი, ჟღერადობა გახდა მუსიკის მასალა მუსიკ კონკრეტში. ეს მაინც სხვა რამე იყო, იმიტომ რომ როგორც რაიხი იყენებს თავის ჩანაწერებს, თავის სემპლებს. ამას ეს არის ფასდაუდებელი ღირებულება, მაგრამ რაიხისთვის რა არის თავი? ამ ნაწარმოებს მართლა ინტონაციური თვისება. არც ტემბრი, ხანდახან არც ტემბრული არც ის. ამას ყველაფერს უბრალოდ ინსტრუმენტული მუსიკების მექანიკური ინსტრუმენტების მასალად უბრალოდ აი ეს შტამბეჭდავი თუ ის მარცვალი სემანტიკური მარცვალი იმ ნაწარმოების ესე იგი ვეცი ნათქვამი ფრაზა იქნება ეს check out როგორც არიან რაღაც ის check it out აი ეს ხდება ხოლმე უცბად იმ მონაკვეთის ან ზულად მთელი ნაწარმოების მთავარი მელოდიური მასალა ჩაწერის ტექნიკა რომელიც მაშინ უკვე საკმაოდ გავრცელებულია და ელექტრონული საშუალებებით გამდინდება თავისი ნაწარმოების ბევრი აკეთებს ამას ამასაც ყოველთ უნიკალურად ახერხებს და ყოველთ თავისებურად და ორიგინალურად ეს ტექნიკური ასპექტი მე მაინც გონია უფრო სწორედ ალბათ კომპოზიტორისთვის და მუსიკოსთვის რაღაც მომენტში მისაღებია მაგრამ მაინც შეზღუდულია და ჩვენ არ უნდა გამოგხშეს და ძალიან საინტერესოა ისიც რომ რაიხმა ძალიან თავის დროზე მიხვდა ამას. ამის შემდეგ მან გააკეთა უკვე ის რაც შეიძლება ჩაითვალოს შემდეგ ეტაპად უკვე მისი შემოქმედებით. ეს ალბათ მოხდა იმის შემდეგ რაც მან აფრიკაში წასვლა გადაწყვიტა. ამის შემდეგ მან დაიწყო იმაზე ფიქრი, რომ ეს ფეიზიკის ტექნიკა, ანუ სინქრონიზაციის რღვევის ტექნიკა შესაძლებელი იქნებოდა თუ არა მუსიკოსების შემთხვევაში. ცოცხალი ადამიანების შემთხვევაში. ეს ერთი შეხედვით ძალიან წარმოუდგენელი რამე იყო. იმიტომ რომ აქ მართლაც ძალიან ზუსტი გათვლა საჭირო იმისთვის, რომ ეს რაღაც აკუსტიკური ნაკადი უბრალოდ ფაფად არ იქცეს. შემდეგი მისი მნიშვნელოვანი ნაწარმოები დრამინგი, სწორედ აი ამით გამოირჩევა, აქ უკვე მექანიკურობა საერთოდ ნატამალი აღარ არის, არამედ აქ არის მუსიკოსების ჯგუფი.
რომელიც ძალიან ზუსტად, ლაბის მეცნიერული სიზუსტით გადიან ფაზიდან. სინქრონიდან. გადიან სინქიდან. და ისტორია სრულად დინარე და ცვალებადი. არანაირი მონოტონია იმას არ ახასიათებს. თან სვათაშორის აფრიკულ მუსიკასთან დაკავშირებით არის ცოტა უკანწავალ და საინტერესო რაღაცა არის, რომ ერთ-ერთი მოტივაცია აი ეს გამეორე რეპეტიტული მუსიკა და განმეორებების ჯერ კიდევ 60-ის დასაწყისში ერთ-ერთი შთაგონება მან აიღო ყოფილი ესეთი ეთნო კულევარი ჯონსი, ვინმე ინგლისელი, რომელმაც გადაწყვიტა და ამ კაკაფონიური აფრიკული მუსიკის ტრანსკრიფციები გაეკეთებინა. და ესეთ რაღაცას იცახეს, რომ იმაზე უფრო საინტერესო რომ მომესმინა ეს მუსიკა, იყო თუ როგორ ხედავდი ამ განმეორებად ნიშნებს ამ პროცესზე ურების დროს. ეს რიტმული ენერგია ალბათ კაი ფრაზაა. რაიხთან დაკავშირებით კაი სიტყვა, რომელიც მე მგონი რომ უფრო ზუსტად აღწერს და რომელიც სრულად განსხვავდება მექანიკურობისგან. იმიტომ რომ რაიხის ნაწარმოები როგორც წესი და უმრავლესობა მისი ნაწარმოების, აი ეს სტაბილობას გიტოვებს, თითქოს ეს რაღაცა მოძრავი სხეულია, თითქოს მატარებელი პროცესი რაღაცა. მოძრაობის პერიოდში იკრებს ძალას და მოძრაობის პერიოდში რაღაცა თავის რაღაცა გარემოში შემოყავს და შემოყავს კიდევ სულ უფრო და უფრო მეტი დამატებითი ელემენტები, რომელიც შენ გაძლევს იმის ილუზიას, რომ შენ ის უშუალოდ მონაწილე ხარ. ის ხარზე აღწევს, როგორ გონია რაიხი, აი იმ ეფექტს რა ეფექტსაც ის აღწევს, აი ესეთ მარტივი პატერნების მიშოვებით. სრულიად მე მგონი სწორი შეკითხვაა, ვინაიდან ორი ადამიანი ან სამი ადამიანი, რომელიც ერთ ფრაზას ტაშის შემოკრეთ უკრავს 20 წუთის განმავლობაში, ადამიანისთვის რომელიც ამდენს არ უნდა უყურდეს მუსიკა. პირველად მისთვის ეს ცოტა უცნაური შეიძლება იყოს. ადამიანის არა, უბრალოდ ინგლისელმა კრიტიკოსმა, როცა პირველად გაეცნო იმას, ესეთი რაღაცა დაწერა, რომ ეს ტაშის კვრა ოდნა უკეთესია, ვიდრე მაყურებლების, რომლებმაც ტაში დაუკრეს აი ამ ნაწარმოებს, უმეტი არაფერი. და მაინც ამ ტაშის კვრის შემდეგ მთელი დარბაზი ფელზე დგება. რა არის შენის აზრით აი ამ ეფექტის საძინდარი? რა არის ეს რაღაცა მაგია, რაც აი ესე მოქმედებს ჩვენზე? როგორ შეიძლება რომ ეს ახსნა? რიტმი თავისთავად არის მაგიური მომენტი, რომელსაც განსაზღვრება როგორც ასეთი შეიძლება არ ქონდეს, იმიტომ რომ ყველა განსაზღვრება იყოს მეტნაკლებად მიახლოებული ან მაგრამ საბოლოო ჯამში ცდარი. და საერთოდ ისე როგორც დროის განსაზღვრება არ არსებობს ესეთი ხელშესახები და მართლა ესეთი კანონიკური, ასევე რიტმს ვერ განსაზღვრავს კაცი რა არის ეს. მგერი სიმაღლეც კი, რომელიც ზოგიერთი ნაკლებად მუსიკალური სმენის პატრონისთვის ძნელი ის არის დასაფიქსირებელი. ყველა კარგად აფიქსირებს ტემპს. ისე რომ რიტმის განმეორებადობა და ამავე დროს ცვალებადობა ესეთი უწყვეტი. არის აი ეს მაგიური მომენტი, როცა რაღაცა ციკლურად სულ მეორდება და სულ ახალია. რიტუალურია რაღაც მანტრას ძალიან სწორია. აი სწორედ ამის შეგმა მინდოდა ახლა. მე ჭიმაქვს რომ რაიხმა ნაწილი იმისა, რასაც შენ ახლა საუბრობდი, აფრიკაში მოგზაურობის შედეგად მიიღო, იმიტომ რომ ძირითადი რიტმული პატერნები ყოველთვის დაკავშირებული იყო ხოლმე რიტუალთან. იგივე მანტრა, იგივე სხვა ტიპის რიტმული რიტუალები, იგივე განმეორება დრო სხვანაირად გადის. მაგ დროს. დაკითხავის ის არის არსებობს თუ არა მაგ დროს ეს დრო, იმიტომ რომ აი სწორედ რაიხის მუსიკაზე, რაიხის მუსიკალურ ნაწარმოებებზე, თითოეულზე შემიძლია თქვა, რომ ფორმა იქ საკმაოდ ისეთია, ამორფული ნაწარმოებებია.
ისეთი როგორც ჯაზი, რომელსაც ფორმა ასე ვთქვათ არ აქვს. რატო უნდა ვთქვათ ასე? იმიტომ რომ ჯაზში კი არის ერთი კორუსი, რომელიც არავინ არ მეორდება. მაგრამ იმ კორუსს როგორც კომპოზიციას არავინ არ უყურებს. ეს იყო ის პირველი დარტყმა, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაც რაიხმა და გაკვეთილი მიიღო ჯონ კოლტრეინისგან. ეს სრულიად წარმოუდგენელი იყო, რომ კოლტრეინ შეეძლო და ის სპეციალურად ახსენებს აფრიკა ბრას, რომ ნახევარი საათის განმავლობაში დარჩენილიყო მიში, მიზე დარჩენილიყო და ნახევარი საათის განმავლობაში ენტრიალი უამრავი ნოტის მეშვეობით და ესე იგი, რა თქმა უნდა, სხვა რაღაცების მეშვეობით კიდე მიიღწია იმ ეფექტისთვის. რაიხის პენდულო მუსიკური მუსიკური არის ჩემი ერთ-ერთი მუსიკა, ხო, კანკარების მუსიკა, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი, ამიტომაც არის, რომ მასში არის პროცესი, რომელიც ხო, რამდენიმე პროცესი, რომელიც ერთმანეთის საწინააღმდეგოა კვანტიტატიურად, იმას რაოდენობრივად. მაგალითად, რაღაცა ჩქარდება, რაღაცა ნელდება, რაღაცა მოკლდება, რაღაცა გრძელდება. ესე იგი, თუ მოკლდება მაგალითად ამპლიტუდა, ხო, ესა, ჩვეულებრივი მომარტივესი ნაწარმოებია. 2 ან 4 ან რამდენიც გინდა, პრინციპში 2 და 4 თუ შეიძლება შევახსნა, ხო. დინამიკია, რომლის თავზეც მიკროფონები ქანაობს, სამაძლოდ გაუშვებენ, ხო? არა, ესა, დინამიკია. კალონკ თუნდაც ეს შეიძლება იყოს, მაგრამ ესა დინამიკი. რომლის თავზეც ქანაობს ამ დინამიკში შეყვანილი, ესე იგი, ქანაობს მიკროფონი, რომელიც ამავე დინამიკით ძლიერდება. ესე იგი, როგორც კი ქართულად ეძახიან რუსულ სიტყვას ზავიასკა. ეს არის ფიდბექი. და ეს არის რა, როცა ეს გაძლიერება, როცა ისინი საგანგაშო სიახლოვეს არიან, ან საგანგაშო მიმართულებით უყურებენ ერთმანეთს, მაშინ ხდება ის რაც აქ ძლიერდება, ისევ შედის ამაში, ისევ ძლიერდება, ესეთი ფიდბექია ესე. მოგლეთ, მთელი არსი ნაწარმოების ის არის, რომ მიკროფონი, რომელიც ქანაობს, აღმოჩნდება ხოლმე გარკვეული დროით ამ დინამიკის თავზე, რომელსაც თვითონვე ესე რომელიც ამ მიკროფონსავე აძლიერებს. და გამოდის ამ ფიდბექის ხმა, როგორც კი გაცდება ეს მიდრეკა აღარა, ჩამოცდება ისე. მაგრამ რა ხდება? ეს კანკარა ერთხელ არის გაქნეული ეს მიკროფონი. ამიტომ ამპლიტუდა ნელ-ნელა. ქანაობის, ქანის ამპლიტუდა კლებულობს. ესე იგი, უფრო ნელდება მოძრაობაც. ესე იგი, უფრო დიდხანს არის ეს მიკროფონი ამ დინამიკის სიახლოვეს. როცა ეს ხმა გაქვს. ესე იგი, ეს მცირდება, სიჩქარე მცირდება. ეს იზრდება, ჯერთი სიმაღლითაც თუ არ დაარეგულირდება, შეიძლება ისე აყვირდეს, რომ ვერ გასა. და რაც მთავარია, უფრო გრძელდება ეს ტონი, რომელიც თავიდან ჰოპ, ჰოპ. შენელების დროს. ჰოპ. ოპ და ბოლოს როცა გაჩერდება, ხდება ო და თავდება ეს მუსიკა. როგორ უნდა მოასმენო ეს მუსიკა იმ ადამიანს, ამ ადამიანების ჯგუფს, ვისთვისაც ეს არავითარ შემთხვევაში მუსიკათ არ აღიქმება. და ამასთან ჭიდილი მიხდება ყოველ წელს, როცა შესავალ კურს კითხულობ ილიას უნივერსიტეტში ელექტროაკუსტიკური მუსიკის შესავალ კურსს. თუნდაც ძალიან მარტივია. 1-2 დარტყმა უნდა აიტანო. ვის უნდა დარტყმა? არც კი უნდა მოიერო. არა, დარტყმა დარტყმა შეგზე. არა, გოლისმოფ სტუდენტ დარტყმის სახის დარტყმაზე წარმოგიდგინე. არა, არა. ჯოხი, ჯოხი. გოლისმოფ სტუდენტის ძალიან სწორად დასმულ კითხოს, რატო ვინ რჯის და ვინ ავალებს, რატო უნდა? რატო უნდა მოусმინდება? რატო უნდა აღიქვას არათოთ ეს ხმალო? მე შეგადაში უნდა გავორი შედარებით ადვილად გულმისასვლელი ამ ამავე ესთეტიკით შედარებით ადვილად გულმისასვლელი. აცალერ რომელიც რალოთ არის თავისი მედიტაციური ხასიათით, ან თავისი სილამაზით, რომელსაც შემთხვევით გადაეყარა ავტორი, რომელიც ძალიან ძალიან ექსპერიმენტულად დაპირებდა მუშაობას. ესეთი ნიმუშებიც რალოთ არის. მე ნახავთ, რომ როგორც კი ადამიანი ერთი წუთი დაუშვებს მუსიკა მარტო ის არ არის. ო და კიდევ ხო, ჯონ კეიჯის ერთი ციტატა მეხმარება ხოლმე ფანტასტიკურად. You don't have to call it music if it hurts. თუ რაღაც გტკივა და გული გისკდება იმაზე, რომ ამას მუსიკა ქვია, და ოცო ხო, ნუ უწოდებ ამას მუსიკას. Then call it sound organization and რამე. ფაქტი ის არის, რომ მუსიკას დასვეძახით, ეს ამ მუსიკას არც აკნინებს და არც განანელებს. და ზუსტად იმ ტრადიციულ მისთვის გასაგებ მუსიკაშიც მრავლად მაქვს ნიმუშები, როცა მოვასმენინებ და შევადარებ ერთს მეორესთან. რა არის ამ თიგანსხობა? ერთი ეგვე ტექნიკით არის ერთი. მუსიკას მართლა აქვს ის თვისება, რომ რაღაცა თუ დაუშვი და რაღაც ჟღერადი მოვლენები ჩემზე როგორც მუსიკა, ამ ჟღერად მოვლენებს მივეცი საშუალება ჩემზე როგორც მუსიკამ, ისე იმოქმედო. ბევრად უფრო კარგად ვიგრძნობ თავს, ვიდრე
ის ვიდრე ისინი განვაგდნენ როგორც ხმავრი. მერე ერთი ოც ციტატას მოუყო ინდოელი მუსიკოსების ნათქვამს გავახსენებ, რომ მუსიკა არც იწება და არც ვთავრდება, რომ ეს ჩვენა ვართ, ვინც ყურს ხან მივაპყრობთ და ხან განვაპყრობთ და ესე შეიძლება მუსიკასთან დაახლოებით, ხო, რაიხის მუსიკას შეიძლება ეგეთი იყოს. რაიხის მუსიკას კი აქ აშკარა ექსპოზიცია ხანდახან რაღაც ფიგურის, რომელიც მე მეორდება და რაღაც, მაგრამ შეიძლება სადღაც დაიწყო რაიხის მენა. შუაში შემოვიდეს, როგორც different range-ში, მაგალითად შეიძლება ეგრე. მოდი, მოდი ჩვენ ცოტა ვისაუბროთ ახლა different range, ანუ სხვადასხვა მატარებლები, ეს გახლავთ Steve Reich-ის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწარმოები, სრულიად შეუძლებელია ისაუბროს Steve Reich-ზე და არ ახსენო ეს ნაწარმოები. ჩვენ ძირითადად ტექნიკაზე ვსაუბრობდით, ამა თუ იმ ნაწარმოების კეთების, Steve Reich-ი რა თქმა უნდა არ დარჩენილა ერთ ადგილას, ის რაღაც რადულად გამვითარებადი და ძალიან მოძრავი კომპოზიტორია. ამის შემდეგ სულ აქტუალურია. აბსოლუტურად, ის ამას ცდილობს, აი ხმა ძალიან კაი რაღაცა თქვა ერთ-ერთ დოკუმენტურ ფილმში, ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ ჩემს სრულიად გაუგებარია როგორ უნდა ვისაუბრო მუსიკაზე. ეს ჩვენთვისაც რაღაცა გარკვეული თვალსაზრისით ამ გადაცემისთვისაც გამოწვევა, როგორ უნდა ვისაუბროთ მუსიკაზე, ისე რომ ადამიანები დავაინტერესოთ. მაგრამ ეს ამბობს, რომ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მუსიკის წერის პროცესში მე ყოველთვის მაინტერესებს ის, თუ რამდენად დიდ ემოციურ ზემოქმედებას მოახდენს ის ამა თუ იმ ადამიანზე. ხოლო საუბრისას უმჯობესია, რომ ისაუბრო იმაზე, თუ როგორ კეთდებოდა ეს მუსიკა, რომელიც ძალიან კარგად იციო, რომ ეს ტექნიკა არაფრის მთქმელი არ არის, თუ ვერ მიაღწია იმას, რომ რაღაცა ზემოქმედება მოახდინე მაინც ადამიანზე. კანკარას მუსიკას თუ კანკარების მუსიკასა და სხვადასხვა მატარებლებს შორის და ესტივ რაიქმა უამრავი დიდებული ნაწარმოების შექმნა, ორს მოგხსენია მხოლოდ თუნდაც მუსიკა 18 მუსიკოსისთვის და თიჰილიმი, იქ უკვე გარკვეული რაოდენობის ინსტრუმენტები, იქ უკვე ორკესტრთან ქონდა მას ურთიერთობა, ძალიან კარგად აწყობილ და სხვანაირად გააზრებულ ინსტრუმენტულ შემოქმედებას. როგორც ზაფხული. ბრაუნფეროვანი, როგორც შემოდგომა. დახვეწილი, როგორც ზამთარი. წლის ნებისმიერ დროს. ნებისმიერ ამინდში. 60 ვაშლები. პირველ არხზე. გადაცემის პარტნიორია მედცენტრი შაინ. მალთაშუა დისკის თიაქრის მკურნალობა ოპერაციის გარეშე. მწვავე ტკივილების მოხსნა წელის არეში. დაგვიკავშირდით 2280-330. გადაცემის სპონსორია ტენტორიუმი, ფუტკრის ნაწარმისგან დამზადებული სამკურნალო გამაჯანსაღებელი აპი ფიტო პროდუქცია. აგრეთვე ნატურალური კოსმეტიკა, თმისა და კანის მოვლის საშუალებები. ტენტორიუმი, ჯანმრთელობა, ენერგია, სილამაზე. 60-ის ვაშლების სპონსორია საუკეთესო ხარისხის ჩაი ახმადი, ლონდონიდან. კონი დაუვიწყარი გემო. თერთმეტი წლის 31 ოქტომბერი 18 საათი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ნიკა გილაური პრემიერ-მინისტრის სოციალური ქსელის გვერდზე www.facebook.com ნიკა გილაური ვიდეო კონფერენციის რეჟიმში წარმოადგენს საქართველოს მთავრობის სტრატეგიულ 10 პუნქტიან გეგმას, რომელიც ითვალისწინებს 2011-2015 წლებში ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ძირითად მიმართულებებსა და დასაქმების პრობლემის დაძლევას და პასუხებს გასცემს მოსახლეობის მიერ დასმულ შეკითხვებს. ხვების დასმა კომენტარის სახით შეგიძლიათ ამავე გვერდზე ახლავე და ასევე ვიდეო კონფერენციისას. მაშასე ესაუბრეთ პრემიერს 2011 წლის 31 ოქტომბერს 18 საათზე. ჩვენი თავისუფლება, ჩვენი შეძლება, ჩვენი არჩევანი გამოქმედებს ამ ყველაფერზე. გვინდა დიალოგში შეიტყოთ მანამდე უცნობი და მნიშვნელოვანი მიდგომები. ახლებურად დაინახოთ ცნობილი ფიგურები, გაიცნოთ ახალი ადამიანები.
დიალოგი ღია საუბარია და მასში ერთვება მაყურებელიც. ის გვთავაზობს საკითხს განსახილველად, სვამს შეკითხვას პირდაპირ ეთერში. პოლიტიკა, ეკონომიკა, კულტურა, სოციალური ყოფა, განათლება, ადამიანის უფლებები, ჯანმრთელობის დაცვა. ჩამონათვალი შეგიძლიათ გააგრძელოთ. დიალოგი ეხება ყველა იმ პრობლემას, რაზეც შეიძლება იმსჯეროთ სერიოზულად. ეს საინტერესო კიდე, იმიტომ რომ რაღაცა ეს ყოფიდან გამოდის ხის შემთხვევაში, თუ რა უნდა გააკეთოს. მას დაწერილი ქონდა 4 ორგანისტვის პიესა და ამის ტრანსპორტირება უჭირდა, იმიტომ რომ ყოფიდან გამოდოდა მეხუთე იყო საჭირო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და გადაწყვიტა რომ საერთოდ ელექტრონული ინსტრუმენტები ამოეღო და დაეწერა ესე იგი მექანიკური აკუსტიკური ინსტრუმენტებით, მაგრამ ეს არ გააკეთა მარტო ამ мотиваციით. მან გააკეთა ესეთი ექსპერიმენტი, ამას თვითონ იძახის თავის ნარკვევში, ჩემი ურთიერთობა ტექნოლოგიებთან. მან ადგა და სინთეზატორზე აიღო ნოტა ლა, რომელიც ოსილოგრაფში გაუშვა და ნახა რომ აი ეს დიაგრამა რომელიც არის კაფეო და არ ვიბრირებს. შემდგომში აიღო ვიოლინოზე აიღო იგივე ნოტა რომელიც გაუშვა მიკროფონში და აი იგივე ტალღა მიიღო მაგრამ უკვე ვიბრირებული. რეალურად იძახის რომ აი ეს ხმა მიკროფონში გასული ლა არის უფრო ეფექტური ყურისთვის ვიდრე სუბთა ნოტა ლა. და ამიტომაც მან იგნორირება გაუკეთა ერთ кай ხნის მანძილზე საერთოდ აი ამ ელექტრონულ ინსტრუმენტებს. თქვა რომ ეს მშრალი ხმა არის მაინც და აი მას იმ სისახლეს მაინც აიძება. ერთადერთი რასაც ის ვერ შეეშვება, იძახის არის მიკროფონი. სწორედ ამ დროს იძახის სხვათაშორის იგივე ნაწარმოებში, რატო არ უყვარს მას აი ბელკანტო და ეს ვაგნერის არიები, რადგანაც მას უყვარს ეს რბილი, მსუბუქი ხმა და მიკროფონი აძლევს საშუალებას, რომ ან არეგულიროს ეს ხმა და ნებისმიერ რეგისტრში აწიოს და კორექტირება შეიტანოს. მაშინ როცა ბელკანტო იძულებული იყო გაერღვია ეს ორკესტრი თავის ძლიერი ხმით, რადგანაც არ იყო მაშინ მიკროფონი და ესეც საინტერესო ამთავრებს ამ თავის ამ მონაკვეთს, ამაზე როცა უბრუნს, რომ машинდელი ოპერები და კონცერტები არის უკვათული 2000 და 2500 პუბლიკას როგორც ეხლა არის ეს რამესაც არადეკვატური აბსოლუტურად დღეს ამის შესრულება და სხვა მომდარებლები. ამ ნაწარმოებმა ალბათ ყველაზე დიდი პოპულარობა მოუპოვა, მოუტანა სტივ რაიხს და ჩვენ საშუალება მოგვეცემა, რომ თითქოს ესე ძალიან მოკლედ, რა თქმა უნდა, თვალი გავადევნოთ თუ როგორ იქნებოდა ის და საინტერესოა ის, რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი დაიწყო უმარტივესი ეპიზოდიდან მისი ცხოვრების. ვინაიდან ის 10 წლისაც არ იყო, რამდენადაც მე მახსოვს, მისი მშობლები დაცილებული იყვნენ, мама ადვოკატი იყო, რომელიც ნიუ-იორკში დარჩა, დედა მუსიკოსი და ძალიან ცნობილი 1-2 სიმღერის ტექსტის ავტორიც. ამიტომაც ახალგაზრდა სტივ რაიხს, პატარა სტივ რაიხს უხდებოდა მატარებლით მოძრაობა თავის გადიასთან ერთად ნიუ-იორკიდან ლოს-ანჯელესის მიმართულებით წელიწადში 2-ჯერ. სწორედ ეს ეპიზოდი, სწორედ მგზავრობა გრძელდებოდა 4 დღის განმავლობაში. სწორედ ეს გაახსენდა, როდესაც მან მუშაობა დაიწყო სხვადასხვა მატარებლებზე, ორი ტიპის მატარებელი. ერთი მატარებელი, რომელიც მოძრაობდა შეერთებულ შტატებში 4 დღის განმავლობაში, გადაყავდა მგზავრები ერთი წერტილიდან მეორეში და მეორე ტიპის ამაზე მე ვისაუბრებ, მეორე ტიპის მატარებელი, რომელიც უკვე ევროპაში მოძრაობდა, რომელსაც გადაყავდა ერთი ადგილიდან მეორეში. აგრეთვე მგზავრები მხოლოდ და მხოლოდ ეს ერთი მიმართულება იყო, ეს გახდა საკონცენტრაციო ბანაკები.
აქ უნდა გაჩენილიყო ის მომენტი, რომ ძალიან პათეტიკური ხო არ არის ეს ყველაფერი. ანუ ძალიან სენტიმენტალური. სტივ რაიხის ალბათ აი სანახებოთ უნდა ითქვას, რომ ანუ ეს არ არის მისი კომენტარი. სხვადასხვა მატარებლები არ არის ჰოლოკოსტზე მისი კომენტარი. ანუ ეს არის ძალიან ზუსტი, ემოციურად ძალიან სავსე ნაწარმოები. ის იწერდა ყველას, უბრალოდ ჩავდგა. ის იწერდა ყველა მან სპეციალურად აძებნა ეს ადამიანები, რომელიც ფულმანის მატარებლებით გადაადგილდებოდნენ შეერთებულ შტატებში 29-დან. ვინ ცოცხალი დარჩა? ის გამცილებლები, მან მოძებნა რამოდენიმე გამცილებელი, ისინი უკვე ხანში შესულები იყვნენ. მან სპეციალურად მოუმზადა მათ თითოეული ფრაზები, იმიტომ რომ სხვადასხვა მატარებლების აი ამ რაღაცა სხეულში სულ ისმის, აი ეს რასაც ჩვენ საუბრობდით სპიჩი, ანუ სამეტყველო პეტერნები, რომელიც თითქოს მონიშნავს აი ყველაზე მნიშვნელოვან ელემენტებს, ეპოქალურ ელემენტებს, ხო? იმიტომ რომ სულ იმეორებს 1951 ნაინიფორიბანი, ხო? ან კიდე ომი დაიწყო, იქ წაგვიყვანეს. ეს არის ცალკეული ნაგლეჯები ფრაზების, რომელიც თითქოს კონტექსტიდან ამოღებული არაფერს თქმელი არ არის, მაგრამ მუსიკალურ ქსოვილში ჩაბებული არის საოცარ ზემოქმედებას ახდენს. ჩაწერის ტექნიკა და მე ამის აზრერა ტრანსკრიფცია. ეს უბრალოდ ეს არის, ეს არის შეიძლება ეს არის აი სწორედ საპირისპირო პროცესი, იმიტომ რომ თვითონ ახსენებს ამას როგორც ინგლისურად როგორ ამბობს speech melody. ეს არის სხვა არაფერი არა თუ შონბერგის Sprechgesang. ეს იგი ნალაპარაკების სიმღერა თუ ესა სიმღერით ლაპარაკი, რომელიც თავისთავად ტექნიკაა ესეთი. მიახლოებითი სიმაღლეები გაქვს მოცემული დაახლოებით ან 2 ან 3 ხაზიან იმაში. სანოტო იმაში, არა 5 ხაზიან სანოტო სისტემაში რამე. და ამ დროს მომღერლის თუ მსახიობის თუ ვინც ასრულებს, შემსრულებლის გადასაწყვეტია ზუსტად რას აიღებს. აქ პირიქით არის, აქ მოცემულობა ნათქვამი და შენ კომპოზიტორი აქცევ ამას თან არ უკეთებ ციფრულ ტრანსკრიფციას, სპექტრულ ანალიზს და რაღაც. შენ აქცევ ამას შენი ხურით და შენი ესთეტიკური იმ დროის ესთეტიკური მზადყოფნით თუ განწყობით იმ აქცევ იმ ტემპერირებული მუსიკის სარტახებში, ოღონდ რა თქმა უნდა მის იმ ტემპს, რომელიც ახლა შენთვის სემანტიკურად და ემოციურად ამას უკეთ შეესაბამება. თუმცა რა იქნება ეს ამოსავალი წერტილი მისთვის იყოს სწორედ ეს ხმები. ხო, რა თქმა უნდა. ამაზე დასვა მან მერე თავის. ზუსტად, მაგიტომ ამბობ, რომ ეს არის საპირისპირო შონბერგის საპირისპირო აქტია, როცა შონბერგი აქ ჯერ წერს და მე ის გამომდინარე. ის ჟღერადობის მიხედვით, ხო? ჟღერადობიდან გამოდის მუსიკალური მასალა და ამას მე განსემ უკეთება, უკეთდება ეს ანტურაჟი, ეს თანხლება და შეფუთვა მუსიკალური, რომელიც არის ხოლმე ფანტასტიკური. რაღის აზროვნების საინტერესოობა უკვე ბევრჯერ ვახსენებ, მაგრამ მისი მუსიკალობა, მე მგონი, ცოტა დაგვავიწყდა. არის საოცრად მუსიკალური ადამიანი, არა მარტო რიტმულად როგორც დრამერი და რაღაცა, არამედ არის ტემბრულად და რაღაცა არის რაღაც აქვს პირველად თვითონ დაუკრა პიონო ფეის თავის თავზე ნახა და სხვა დროს ეს რამეს იძახის ეს მუსიკალურობაზე რომ ეს ჩემი მიგნება ეს ფეიზინგი რომელიც გაკეთდა ფირებთან არავითარი ფასი არ ექნებოდა იმას მე რო თუ ამას ცოცხლად ვერ მოვხერხებ ხო პირველად გაკეთა ლუპით და მე თვითონ და მეორედ გაკეთა ორივეში დაკეთა არანარი ფასობა არ ექნებოდა თუ ამას ცოცხლად ვერ გავაკეთებდიო ესეთი რაღაცა მიდა ძალიან ესეთი
ესეთი განცხადება რომ New York Times-ში რომელსაც შეიძლება ბევრი შეეწინააღმდეგოს, მაგრამ ჩვენ გადაცემისთვის ძალიან ადეკვატურია. ესეთი რაღაცა დაწერეს რეიხზე, რომ ცოტამ თუ შეძლო შეექმნა თავის სტილი, რომელიც იქნებოდა იმდენად ორიგინალური, მომენტურად ცნობოდა ამასთანავე ახსაქმელად მისაღები, როგორც რაიხმა. არაფერია უფრო მნიშვნელოვანი ამერიკულ მუსიკაში რაიხზე დიდი. მოდი და ამას ამბობენ ქვეყანაზე, რომელსაც ჯონ კეიჯი ყავს და ჩარლზ აიბსი. ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი რომ არ ვიცი რამდენად მოახერხეთ, რამდენად კომპაქტურად მოახერხეთ და რამდენად შევქმნით ეს შტაბესტილება თუ ვინ არის სტივ რაიხი. აი ამაზე საუბარი, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და ჩვენ წინ გვაქვს კიდევ ერთი დოკუმენტური ფილმი, რომელიც რაღაცნაირად დაასრულებს ამ ჩვენ ნასაუბრებს. ბეზო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, იმიტომ რომ და მე აქ სიტყვაზე გიჯერ, ჩვენ კიდევ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს, შენ თონ შენი შემოთავაზება, ალბენ დუსიეზე გავაკეთებ გადაცემას, არ ვიცი როდის მოხდება ის, მაგრამ შენ აქ ხარ და აქედან გამომდინარე, შენ იმედი მაქვს რომ კიდევ მოხდები ჩვენ გადაცემაში. დიახ, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის ყველას. თუ შეიძლება, მე რა თქმა უნდა, და ჩვენ გვესმის რომ ახლა გვიანა, თქვენ შეიძლება დაღლილი ბრძანდებით და კიდევ დაახლოებით საათიანი ფილმის ყურების უბრალოდ თავი არა გაქვთ, მაგრამ ყველა მუსიკის მოყვარულს ვთავაზობ რომ თუ ჯერ კიდევ შეუძლია და კისერი ბოლომდე არ წდება რომ დარჩეს უცნობ მუსიკასთან ერთად, ჩვენ ახლა ვნახავთ 1996 წელს გადაღებულ დოკუმენტურ ფილმს, რომელსაც ჰქვია ქალაქის ცხოვრება. ქალაქის ცხოვრება, ეს არის ის რაც არის სტივ რაიხის ნაწარმოები. ეს გახლავთ ვინმე მანფრედ ვაფენდერის ფილმი იმაზე თუ როგორ ქმნიდა სტივ რაიხი თავის ამ ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწარმოებს 1995 წელს, რომელიც მან ენსან მოდერნის შეკვეთით დაწერა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ძალიან დიდი მადლობა მაქტი კლუბს, ყველას ვინ საშუალება მოგცა რომ ესეთ ყუდრო და სასიამოვნო გარემოში გვემუშავა. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებოდეთ, ხო.